გამარჯობა, ვარ ციფას მაყურებლებო. ახლა კი მინდა შემოგთავაზოთ ძალიან საინტერესო ვიდეო პიცრაპიძე. ეს საინტერესოა როგორ უნდა თანხის გატანა და აგიხსნით ყველაფერს, ისე ხელახლა მაგზეთ ვიდეო აკეთებული და აგერ ვაკეთებ მეორე ვიდეოს. ესე იგი როგორ ჩაიცხვა უნდა, რამდენი შემოსავალი გვექნება და როგორ გავიტანოთ თანხა, თან გავიტანოთ თანხას. ახოთ ვიდეოში და ნახავთ როგორ არის არის და ასე შემდეგ. Du musst uns schön ja გამოიწერეთ, იყავით ჩვენთან ერთად, უყურეთ ჩვენ ვიდეოებს, დალაიქეთ, დააკომენტარეთ და ასე შემდეგ. ეხლა გადავიდეთ თვითონ საიტზე, საიტის ლინკი აუცილებლად იქნება ქვევით აღწერაში. აი ეს საიტი არის Bitrapidi, როგორც უყურებთ, აი შევიდეთ აკაუნტში. აი ეს კიდევ ერთი ძალიან კარგი ამბავი, რომელიც ამტკიცებს, რომ ეს არის უფრო რეალური კომპანია. იმიტომ რომ მაგერ არის განცხადება საიტზე, მოდი გადავთარგმნოთ ხუსულად ინგლისური არის სამწუხაროდ. ხო, ახალი მეოთხე data center-ი, ესე იგი ისე სულ მალე, ესე იგი ჩინეთის რესპუბლიკაში, ასე ვთქვათ, კენეიაშიო. და ესე იგი საჭიროა ორი ოპერატორი, ну, არის ორი ვაკანსია ოპერატორის, ის სპეციალისტის და ასე შემდეგ, ასე რომ ვთქვა, უნდა იცოდეს აუცილებლად, ესე იგი, ну, რა არის ბიტკოინი, პლუს ჩინური ენა და უნდა იყოს აუცილებლად, ესე იგი, ა, უცხოვია, აგერ არის, უნდა იყოს აუცილებლად, ესე იგი, ჩინეთის მოქალაქე. და ასე შემდეგ, ესე იგი, არის ამბული კომპანია, როგორც უყურებთ, ეს საერთიერთება თანამშრომლები, ამას წილი არ გამოაქვეყნებდნენ, როგორც უყურებთ, და ეს გვაძლევს უფრო მეტ იმედებს. ამ საიტის და ფულის შორის შესახებ, ასე ვთქვათ, იმედებს. ახლა კი გადავიდეთ ამ საიტზე, ვინც ხომ არიცით, ეს არის მაინინგის საიტი, სადაც წიდულობთ კილოჰეშებს. კილოჰეშების კიდო აქ არის მინიმალური, როგორც საჩუქრად თავიდან გერიცხებათ, რომ იცოდეთ 20 თუმეც ნახოთ, თუ 15 თუ 20 კილოჰეში აღარ მახსოვს, მეც ნახავ ახლავე. 15 კილოჰეში გერიცხება საჩუქრად. და შემდეგ 15 კილოჰეში იწყებს მუშაობას ერთი თვის მანძილზე, ну, როგორც ხეშოკიანს, ხეშოკიანშია ისევლე, იგივე ანალოგია, იწყებს მუშაობას ერთი თვის მანძილზე, ერთი თვის მანძილზე უნდა გააქტიროთ აკაუნტი, აკაუნტი რომ გავააქტიროთ, უნდა ვიყიდოთ მინიმალური, მინიმალური არის 20 კილოჰეში. აი 20 კილოჰეში როგორც უყურებთ, არის მინიმალური ღირს $6 და 20 ცენტი. ასე ვთქვათ. და ბიტკოინი რაც უფრო ძვირდება, ну ბიტკოინი თუ გაქვს, ბიტკოინში უფრო ნაკლებში იყიდით, ასე გამოდის. ну რაოდენობაში, ну ფასი ერთად იმერჩება. ესე იგი 29 ცენტი არის 1 კილოჰეში. ეს ბიტკოინის კურსი რა როგორი არის ახლა ეს წერია. ну ასე შემდეგ 20 კილოჰეში ან შეგიძლიათ მეტი იყიდოთ, ну აუცილებელი არის 20 კილოჰეში რომ იყიდოთ, ამ ერთი თვის მანძილზე, თორემ ერთი თვის მერე შეჭერდება ეს 15 კილოჰეში და აღარ შოვის ფულს, ასე ვთქვათ. და რო შეჭერდება, შეგიძლიათ მეტაც იყიდოთ ეს 20 კილოჰეში და ეს 15 კილოჰეში ავტომატურად აგემატება და პლუს ის რაც თანხა გაქვს ნაშოვი ამ 15 კილოჰეში დერცვის მანძილზე. აი ყიდვაში გაგარკვიოთ, აი როგორ ყიდლოთ, აი აქ 20, 200 ან რამდენიც გინდა ყიდლოთ ფას გვიწერს. შემდეგ ვაჭერთ აი აქ გეთ აი აქ დააჭერთ და მისამართზე უნდა ესე იგი და ნახოთ, დავაჭიროთ აი აქ და აი ამ მისამართზე როგორც უყურებთ, უნდა ჩავიცხოთ ფული. აი ამ მისამართზე ვაკოპირებთ ამ მისამართს, ან აქ ვაჭერთ, ნუ აქ შეიძლება არ დააკოპიროს, ამიტომ რომ ვაკოპირებთ აი ესე როგორც მინდა ვაკოპირე, დავაკოპირებთ, შემდეგ გადავდივართ ემანიზა ბლოკჩეინზე და ვიცხავთ იქიდან თანხას. შემდეგ გადავდივართ აი რამდენს ვიშოვით მაგალითად აქ, რამდენს მოგწეს მოგებას, რომ ნახოთ უცბად მოკლედ განახეთ, აი კალკულატორი აგერ არის, მაგალითად აქ რო ვიყიდოთ მოკლედ აგიხსნით 4000 კილოჰეში, ნახოთ 4000 კილოჰეში უნდა როგორც ხეშოპიანზე ზუსტად იგივე ფასები არის, უნდა $1000 4000 კილოჰეში. ეს მარტივი მოყოთ და საანგარიშებლად, იმიტომ დავწერია ესე $1000, ესე $1000 ჩავდოთ ყიდლოთ 4000 კილოჰეში, თვეში ვიშოვით $368
ყოველთვიურად და დღეში დაგვერიცხება ჩვენ ზეთ დღეს დაგვერიცხება 12 დოლარი და 27 ცენტი ავტომატურად შეგვიძლია გატანა ამ თანხის ოღონდ ხელით ავტომატურად დაგადის ხელით მოგვიწევს ყოველთვის გატანა თანხის თუ გინდათ თუმცა დააგროვოთ ერთიანად გაიტანთ ნუ არ აქვს მნიშვნელობა მინიმალური გასტანი თანხა არის 500000 სატოში ამიტომ მე მაქვს ეხლა და განახეთ როგორ უნდა გატანა ახოდო ეს ნუ განახეთ ყიდვა აქ არის კალკულატორი დაწერთ რამდენსაც საპირებს ყიდვას აი მაგალითად 100 კილოჰერცი რომ იყიდოთ 100 კილოჰერცი უნდა 31 დოლარი და ასე შემდეგ რამდენს მომიტანს 31 დოლარი მომიტანს თვეში 9 და 20 და ნუ სამ თვეში თითქმის დაგებმე ჩვენ თანხას და შემდეგ ავალთ გამოგებას რაც მე წყიდულობთ მეტი ნაკლები ფასი აქვს ამიტომ უჯობესია რომ იყიდოთ მეტი ნაკლები ფასი გამოდიხართ აი მაგალითად 1 კილოჰერცი ღირს 0.31 ცენტი თუ იყიდით 1000 კილოჰერცი უკვე ღირს 0.29 კილოჰერცი, მაგალითად, ვიყიდოთ 4000-ზე ზევით, აი მაგალითად 5000 კილოჰერცი, უკვე 0.25 ცენტი ღირს, როგორც უყურებთ და ასე შემდეგ. რაც მე წვდილობთ, მე ნაკლებში ვიყიდოთ და მე მალე ვიმუშავებთ, მე უფრო მალე ვიმუშავებთ ჩვენ ფულს. მაგალითად, 5000 კილოჰერცი უნდა 1250 დოლარი და უკვე თვეში ვაკეთებთ 460 დოლარს. 460 დოლარი გადავამრავლოთ 3-ზე, უკვე ჩვენი ფული ამოგვაქვს და მოგებაშიც ჩებით სამ თვეში, ასე ვთქვათ. აი ეს გასაგებია, გაერკვევით კიდევ უკეთ. ზეგ შევდივართ ნასტოიკებში ჯერ პირველ რიგში აი აქ უნდა იყოს თქვენი საფულის მისამართი შემდეგ გადავდივართ მე გადავიყვან ესე ინგლისურზე ნასტოიკებში რომ შევარდ აქ შეამოწმეთ რომ იყოს თქვენი საფულის მისამართი ჩასმული შემდეგ გადავდივართ ვინდრავში აი აქ ვინდრავში და აქ წერ თანხას ну минимальный касса за сам ангарис есть танха и давоყობიროთ ეს танха და აქ ჩავსვათ აი ესე და ვაჭერთ კატანას აი კანონ ანგარში აი არის აქ პეიდინგში და რამოდენიმე ხანში ეს ფული გამოირიცხება ჩემს აი ამ მისამართზე ასე რომ ვთქვა ჩაირიცხება აი ერთხელ მაქვს უკვე განატანი танха როგორც უყურებს ფეიდინგი შემდეგ დაეწერება პეიდი ესე იგი უკვე танხარის კატანი. აი ეს იყო სულ, მე მგონი ყველაფერი გარკვევით აგიხსენით. თუ მეგეწონათ ვიდეო დალაიქეთ და კომენტარეთ, თუ რამე გაიგეთ. მომწერეთ და კი პასუხებთ. ეხლა კი გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე აბა დროებით.